Фермеробис 30 წლიანი გამოცდილების მქონე რუსლან ჰოლობის თქმით, რუსეთი უკრაინული ტვირთის ექსპორტს ადრეც გამიზნულად აყოვნებდა, მანამ სანამ შავი ზღვის ინიციატივის სახელით ცნობილი საერთაშორისო შეთანხმებიდან გავიდოდა. Быстрейше проходили суда. Ბევრ მოვაჭრეს ვესაუბრე. ყველა ამბობს, რომ რუსი ინსპექტორები უსარგებლო ბარიერებს იგონებდნენ და ბევრი გემი უბრალოდ გაჩერებული იყო. Багато кораблів стоять просто на рейде. Украина მუშაობს მდინარით და რკინიგზით ექსპორტის ახალი გზების გამონახვაზე, თუმცა ტვირთის მოცულობით ეს შავი ზღვის მასშტაბებთან ახლოს ვერ მივა. ზღვა ლოჯისტიკაზე თანხებს გვაზოგვინებს. ფერმერისთვის ფასზე და წარმოებაზე დიდი გავლენა აქვს. ჰოლანდიელ ფერმერ კის კუზინგას უკრაინაში ხორბალი 20 წელზე მეტია მოჰყავს. ის შიშობს, რომ შავი ზღვის ექსპორტის გარეშე მთელ წლევანდელ მოსავალს დაკარგავს. All this wheat here behind me we will lose it's უკან რაც ხორბალი ჩანს ყველას დავკარგავთ სამწუხაროა რადგან თუ ექსპორტზე არ წავიდა ჩვენ ვერ მოვიხმართ შავი ზღვა ექსპორტის ერთადერთი გზაა Black Sea is really the only option to get this stuff out მაშინ როცა მარცვლეულზე ფასები მთელ მსოფლიოში გაიზარდა უკრაინელი ფერმერებისთვის მოსავლის თვითღირებულებამ იკლო რუსლანი დღეს ტონას 150 დოლარად ყიდის 2022 წელთან შედარებით ნახევარ ფასში. Сегодня на межи ახლა ნულოვანი მოგების გზაზე ვართ, უფრო წაგებისკენ. ასე რატომ უნდა იყოს? უკრაინელი ფერმერები ბუნები ძალიან მუყაითები არიან. ხვდებიან, რომ ბოლო-ბოლო ძველი შემოსავალი აღდგება და ამ გამოწვევების მიუხედავად აუცილებელია მუშაობა გაგრძელდეს. ფერმერებს დიდი იმედი აქვთ, რომ საერთაშორისო პარტნიორები, როგორიცაა თურქეთი და გაერო, შავი ზღვით ექსპორტის აღდგენაში მათ ისევ დაეხმარება. При необходимости Туреччина. საჭიროების შემთხვევაში გაეროს და თურქეთს მარცვლეულის ექსპორტისთვის უსაფრთხო დერეფნის უზრუნველყოფა რუსეთის გარეშე შეუძლია. ამ შეთავაზების მიხედვით, თუ რუსეთის მხრიდან თავდასხმა მოხდა, ჩვენკენ მომავალ სხვადასხვა ქვეყნის დროშით მოძრავ გემებზე, შავი ზღვის გავლით, ტოგოდან თურქეთამდე, ეს მეკობრეების თავდასხმად უნდა ჩაითვალოს. ვითარებას ისიც ართულებს, რომ შეთანხმების დატოვების შემდეგ რუსეთი უკრაინის მარცვლეულის საცავებს ბომბავს. პრეზიდენტი ვოლოდიმირ ზელენსკი დასავლელ პარტნიორებს დახმარებას სთხოვს ისეთი ქალაქების საჰაერო თავდაცვის გაძლიერებაში, როგორიცაა ოდესა. ეს ყველაფერი უარყოფით გავლენას ახდენს სურსათის გლობალურ ფასებზე და გლობალურად საკვების უსაფრთხოებაზე. ანა კოსტუჩენკო, მაია ქვარცხავა, ამერიკის ხმა, ვაშინგტონი.